საზოგადოებრივმა მაუწყებელმა საქართველოს თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლის სტუდენტებს და მათ ხელმძღვანელ პირებს უმასპინძლა. სტუდენტები თავდაცვისა და უსაფრთხოების პროგრამის კურსებს გადიან აღნიშნული კრიზისებსა და საომარ ვითარებაში ეროვნულ დონეზე ოპერირებისთვის მომზადების ეტაპია. თინათინ ბერძენიშვილი მათ საზოგადოებრივ მაუწყებლის პრინციპებზე ესაუბრა, თუ როგორ უნდა მუშაობდეს მაუწყებელი კრიტიკულ და საომარ ვითარებაში, როგორ ხდება ინფორმაციის დაბალანსება და როგორია სანდოობის პრინციპი. დისკუსიის თემა იყო ასევე მსოფლიო მედია გლობალური საკითხები, ხელოვნური ინტელექტის განვითარება, არჩევნებისა და პანდემიის გაშუქება. ეს არის საკარიერო პროგრამა მათთვის, თუმცა ღია ასევე სხვა უწყებებისათვის, სხვა სამინისტროებისათვის და ეს ადამიანების მოიაზრებიან როგორც შემდგომი ოპერატიული და სტრატეგიული დონის ლიდერები. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ მათ იცოდნენ მედიის და კონკრეტულად ტელევიზიის როლი, შესაძლებლობები და ასევე კონკრეტულად ის გამოწვევები, რაც თქვათ მედიასთან ურთიერთობას ახლავს თან. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო. ჩვენ ვესტუმრეთ საზოგადოებრივ მაუწყებელს და გავეცანით მის ძირითად საქმიანობის ასპექტებს. საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს უმნიშვნელოვანესი როლი დღეს, რომ ქართულ საზოგადოებას მიაწოდოს სწორი და ასე ვთქვათ ობიექტური ინფორმაცია. ჩვენთვის, როგორც თავდაცვის და უსაფრთხოების უმაღლესი სკოლის მსმენელებისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი იყო და საინტერესო სამაუდროულად იმ ინფორმაციის გაგება, თუ რას ემსახურება ზოგადად საზოგადოებრივი მაუწყებელი. ვისაუბრეთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ხედვაზე, მისიაზე, ძირითად ფუნქციებზე, ასევე ჟურნალისტის მოვალეობაზე. ძალიან საინტერესო შეკითხვები დაისვა ზოგადად საზოგადოებრივი მედიის და მედიის როლზე. ასევე ვისაუბრეთ მედიის როგორც უსაფრთხოების ნაწილზე და როგორც ნახეთ, მთავარ გლობალურ გამოწვევა დეზინფორმაცია დასახელდა უკვე ეკონომიკის ფორუმზეც. მგონია, რომ ძალიან საინტერესო დისკუსია გამოგვივიდა და საჯარო სექტორი, მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებელი, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რგოლია იმისთვის, რომ ჩვენი საზოგადოება უფრო უკეთესი გახდეს და ინფორმაციის ნაწილშიც დეზინფორმაციისგან და ყალბიამბებისგან დაიცალოს.